ამ 10 კვირის განმავლობაში ძალიან ბევრი რამე ვისწავლე. პირველ რიგში სიმშვიდე, მშვიდად ყოფნა. რაც აქამდე მომხდარა, სულ ანუ ის ფობიები, ის პანიკური შეტევები, ის რაღაც ყველაფერი ძალიან ცუდად მხდიდა. დღესდღეისობით ეს ყველაფერი თითქმის აღარ მაქვს, აღარ მაწუხებს. ეს აფირმაცია გამოკრული მაქვს, როგორც გითხარით, დილით გათენდება, ჯერ მადლობას ვამბობ უფლის მიმართ, რომ გათენდა, კარგად გრძნობ თავს, მშვენიერი დღეა. თუ წარსულში დავბრუნდი, თუ მომავალში წავედი, ვფიქრობ, რომ ანუ აქ ხარ, მარიამ, აქ და ახლა ამ წუთას. ოჩა. კი. მაგარი გოგო. ძალიან ბედნიერად ვგრძნობ თავს, კი. აი ძალიან მიხარია ამ ჯგუფში რო შემოვედი, ძალიან ბევრი რამე ვისწავლე. ალბათ ასე იყო საჭირო, რაც მეხვდა ჩემ ცხოვრებაში. რატომ არის საჭირო ხანდახან ცუდი ადამიანები ჩვენ ცხოვრებაში, ან რატომ არის საჭირო ავადმყოფობა ჩვენ ცხოვრებაში? ის ადამიანები რომ არ იყვნენ შენ ცხოვრებაში, ვინც არ მოგწონს ასე დღეს, კარგ ადამიანებსაც ფასი არ ექნებოდა. ამიტომ ყველას აქვს თავისი ადგილი ამ საფხაროში.